მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, მესამედ უფრო სწორედ, კიდევ მესამედ, აგერ ჩემი მეუღლის გვერდზე მიწევს და ვისაუბროთ ახლა თუ ვინ ვარ მე, ხო? შენც გაინტერესებდა, ხო? მოდი ახლა აგიხსნა ახლა რა ხდება აქ რა? რას ნიშნავს ქერუბიმი და სერაფიმი და დინგს და დუნგს, ხო? უყურე, აი აქ ხო ხედავ დაბლა ფრთიან ანგელოს, ხარის, ლომის და ტრედის. ეს ლომი არის, მარშენა მხარე. ეს ლომია, ეს ხარია, ეს ტრედია და დაბლა არის მერწყური, ანუ ადამიანი. ეხლა აქეთ ხო ხედავ ხარი, ლომი, არწივი და ადამიანი. ეხლა ნახე მაღლადი. ესე იგი ეს არის ლომის ნიშანი, აი ამ რგოლში ნახე აქ დაბლა ქერუბიმსა და ქერუბიმზე რგოლი არის, ხედავ? აქაც რგოლია, ხედავ? და ამ რგოლზე დგას ეს ქერუბიმი. ესეც რო რგოლია, ხედავ? ხო. ამაზე რო ჯვარია, ხედავ, ხო? ხო, ხედავ. ახლა რატო არის ეს ჯვარი, ნახე? როდესაც დაბადების მომენტში რო იბადება ადამიანი, იქ ვარსკვლავები როგორც არიან განლაგებული, ის არის მისი პორტრეტი რა, ანუ ის ჩერდება ის მომენტი და აძლევს ამ ადამიანს ხასიათს. ეხლა ამ დაბადების მომენტში ასცედენტია, დესცედენტი ვლინდება, ასცედენტი ვლინდება, იმანუელ კოელი და მედიუმ კოელი. აღმავალი და დაღმავალი კვანძები. აი ეს მერე კიდე სხვა რამეა. ნახე, ასცედენტი და დესცედენტი, მედიუმ კოელი და იმანუელ კოელი ქმნის ჯვარს, აი ამ ვარსკვლავთა ფენაზე რა, ზეციურ ბორბალზე. აქედან იწყება უკვე ბორბლის დატრიალებაო, ესე ამბობენ რა. ხო და ეხლა ნახე, აი ეხლა ვისაც ეს ასცედენტი, დესცედენტი, მედიუმ კოელი, იმანუელ კოელი ყველა ადამიანს აქვს. ოღონდ ყველა ადამიანი შეგრე არ ჯდება როგორც ლომის, მერწყულის, ხარის და მორიელის. არამედ ზოგიერთ ადამიანში აი მაგალითად აი ასცედენტში ყავს კირჩხივი, ან ასცედენტში ყავს ვერძი და ასე შემდეგ რა, არ ჯდება ესე. ახლა რა მინდა გითხრა რა. როდესაც ეკლესიის ფრესკებზე ასახავდნენ აი ამ მორიელს, მორიელი იყო მტრედი, ტრედი თავიდან იყო მტრედი, სულიწმინდა. მერე გადაიქცა მორიელად, არწივად და მერე მორიელად. გესმის რას ნიშნავს ეს? შეცვალეს რა, სახე შეუცვალეს, რომ არ იყოფილიყო ადვილად ამოსაცნობი. ერთი პერიოდი ეს იყო სულიწმინდის, ხო? არ არის ხათი მორიელთან ერთად? მორიელთან ერთად ხატი არსად არ არის, შეიძლება არის, მე ვიცი ეს ასტროლოგიიდან, რომ მორიელი იყო არწივი, ხო, იყო არწივი, ადრე. ესე იგი, არწივს ზოგიერთგან ხატავდნენ სულიწმინდის, ტრედი არის სულიწმინდის სიმბოლო. ესე იგი, ფერი იცვალა ჯერ მტრედმა, მერე არწივად, არწივმა მერე იმათ რა ქვია, მორიელად. ეხლა უყურე რა, რას ნიშნავს ქერუბიმი რა თვისების არის? ქერუბიმის თვისება არის ესეთი რა. მას აქვს ასცედენტი ან დესცედენტი, მერწყული ლომის ხაზი და მედიუმ კოელი, იმანუელ კოელი, აი აქ როგორც არის, მორიელი, იგივე არწივი და ხარის ხაზი. ანუ ეს ჯვარი ექმნება ქერუბიმს, გესმის? ხო და ამას ყველა ფრესკაზე ნახავ სვეტი ცხოველში, ძველ ეკლესიებში ქერუბიმი, სერაფიმი, ეს ფრთიანი ანგელოზი, რომელიც ახატულია, ძალიან ძლიერი ანგელოზია რა, როგორც მეტატრონი, როგორც მიქაელი, გაბრიელი და ასე შემდეგ რა. ერთ-ერთი უმთავრესთა შორის ქერუბიმი და სერაფიმები არიან უმთავრესი ანგელოზები. ზედა იერარქიის ანგელოზები იმას ნიშნავს, რომ მათ უფრო მეტი ძალები გააჩნიათ ვიდრე დანარჩენებს. და ეხლა ანგელოზები რო ამბობთ, რომ ანგელოზები ფრთიანები არიან და ასე შემდეგ, ეგ არის ალეგორიული თვალსაზრისით უნდა გავიგოთ, ყველა მონაცემი დევს ადამიანში. ანგელოზებრივი მონაცემი ადამიანში დევს და ეს აღიბეჭდება აი ამ ნატალური რუკიდან, თუ კი ჩვენ ვიცნობთ მის დაბადების ზუსტ ადგილმდებარეობას, საათს,
და მონაცემებს ხო დღეს რა რიცხვს ვიცით რისი მონაცემების ადამიანი არის ეს აუცილებელი არ არის იმ მონაცემში დარჩეს მას შეუძლია ასევე ჩარჩოდან გავიდეს და აბსოლუტურად შეცვალოს თავისი მონაცემი ხო ვარსკვლავური მონაცემი ანუ აქ უკვე გახდეს ღმერთკაცი თვითონ ამოქმედოს ვარსკვლავები და არა პირიქით და ასევე შესაძლებელია მისი დაბადების მონაცემის მიხედვით მან იხელმძღვანელოს და თავის თავში გამოასწოროს ის სისუსტეები და გამოიყენოს ის სიძლიერები, რაც მას გააჩნია. ეხლა რაც შეეხება აი ამ ჩემს მაღალ ნატალურ უკას ხედავ, რომ აქ არის ესე იგი ეს ჯვარი იქმნება ლომის მერწყული არის თვითონ ეს ადამიანი, რომელიც მერწყულის სახით გვხვდება 4-ვე ფრესკაზე აღმოსავლეთ, დასავლეთ, ჩრდილოეთ, სამხრეთ ფრესკებზე არის ეს გამოსახული. აი სვეტი ცხოველში რომ იყო. მაგრამ ეს ჯვარი ხვეგან არის. ეს ჯვარი შენ მანდხა ხო? აი კუთხეში. მეოთხედი. არა, ვერ გაიგერას გეუბნები. ნახე, კარგი კითხვა დასში. ნახე უხურე. აი ეხლა მე რო დავბადებულიყავი 10 საათზე, ხო ვთქვათ? აი აქ ლომი არ იქნებოდა, აქ იქნებოდა სხვა რამე. შეიძლება ტყუპები, ან ვერძი, ან სხვა მშილდოსანი. მაშინ მე ეს თვისებები ქერუბიმის აღარ მექნებოდა, გესმის? რადგან დავიბადე იმ საათზე, რომელ საათზე დავიბადე, ამ საათმა შექმნა, ამ საათმა დღემ, რიცხვმა და ადგილ მდებარეობამ შექმნა ქერუბიმის მონაცემი ჩემში. მიხვდი ახლა? იმიტომ რომ დაეწყო ასცედენტში ლომი მომითავსდა. აი ეს სამი კუთხები რო არის, ხო, აქ მანდ. აი აქ ამ კუთხეში რაც არის, ეგენი არის უკვე ძალები. ძალები როგორც გადანაწილდა ჩემი მარსი, ვენერა. უფრო მეტი არის ამ მეწყულის და ეს რა არის? მორიელის, მერწყულის, თევზების და ვერძის ნიშნებში განლაგებული. მეორე მეოთხედი. და მშილდოსანშიც მყავს. ну მოკლედ ძალიან ძლიერი პოზიციები მაქვს რა. ამ შემთხვევაში ძალიან ძლიერი პოზიციები მაქვს და ასევე ქერუბიმის ჯვარი დამაჯდა პირდაპირ და აი უძლიერესი პოზიციით დავიბადე ესე რომ ვთქვათ რა. ეხლა რა ხდება იმაში? აი მაგალითად ეხლა ნახე თან მით უმეტეს კვანძური არის ჩემი ხარში და მორიელში. ანუ ჩემი მისია, ხო? ჩემი ესე რომ ვთქვათ, კარმული მისია არის მორიელისა და ხარის ხაზი. ესე იგი შენ უნდა გახდი მურიელსკენ. მე უნდა გავხდე. შენ დაიწყო აქ, ხო? აი დაბლა. და უნდა მიხვიდე ცევი. ანუ ეხლა ეს რას ნიშნავს მორიელისა და იმანუელ კოელი, მედიუმ კოელი. აი ვთქვათ მორიელში მაქვს მე აღმავალი კვანძი. ისა დაღმავალი კვანძი. დაღმავალი კვანძი არის ოჯახური მდგომარეობა. ოჯახური მდგომარეობა აუცილებელი იყო ჩემი მონაცემისთვის, რომ შემექმნა. ოჯახის გარეშე მე ვერაფერს ვერ გავაკეთებდი ერთი სიტყვით. მისიას ვერ შევასრულებდი. ეხლა ნახე, ოღონდ ჩემი ოჯახური მდგომარეობიდან მე უნდა ავმაღლე იქ მაღალ კარიერულ მდგომარეობაში. აი მეათე სახში არის ჩემი იმანუელ. ანუ ოჯახიც უნდა მყავდეს. და კარიერაც უნდა შევძლო. ეს არის ჩემი მისიის ხაზი. რაც დამევალა, დამეკისრა. არავითარ შემთხვევაში ჩემი სახში დაჯდომა მხოლოდ და ბავშვებზე მოვლა არ შეიძლება. იმიტომ რომ ეს იქნება მომოკვდინებელი, ხო? ეხლა ნახე, ყველაზე საინტერესო ის არის, რომ აი ამ ქერუბიმის ჯვარი ხო დამაჯდა. და თანაც თევზებში მყავს 3 მნიშვნელოვანი პლანეტა რა. ეხლა ვინ არის ეს 3 მნიშვნელოვანი? თევზებში ვინ იყო კიდე, იცი? იესო ქრისტე. მისი ძირითადი პლანეტები იყო თევზებში. აბსოლუტურად გასული იყო ჩარჩოებიდან, ტიპი იყო აი გაღმერთკაცებული, ხო? ჩემი მონაცემებით ძალიან ადვილია, აი ძალიან ადვილად აი მე ამ ჩემი მონაცემებით ჩემზე ვთქვა რომ ქრისტეს ხასიათი არის ჩემში.
მე მაქვს ქრისტეს. ხო, მაგრამ რაღაცნაირად დისბალანსია ჩანს. ეხლა ნახე, აქ არის ლამარია საკითხი, ხო, ლამარია არის ღვთისმშობელი. ლამარია იყო სვანების ქალღმერთი. და ქალღმერთი იყო და ასევე ყველაფრის დამბადებელი. ეს ლამარია, რომელიც ვერძით იყო ხოლმე წარმოდგენილი, მას ყავდა ვერძი. აი ნახეთ ჩემი მარსი და ვენერასაც ზის ვერძში. და იქ ზის ლილითიც. ეხლა რა მარსი ვერძში არის, აი მხეცი რა, აი მხეცი რა გაგებით იცი, შანსი არ არის იმან რაღაცაზე უკან დაიხიოს, რქებით მიდის, ბოლომდე აწევა თავის საკითხს და არ ეშინია, უშიშარია, შიშებისგან თავისუფალია. არ იხევს უკან, აი სიკვდილზე მიდის. ეხლა ვენერა მარსში არის ამორძალობა რა, პირდაპირ მნიშვნელობით ქალი მამაკაცი ქალის სხეულში. ვერ გრძნობს თავს კარგად, როგორც ქალი თავის სხეულში, მაგრამ აქვს ეს თვისებები, მამაკაცური თვისებები, იმიტომ რომ ხიპიშობ რა, გესმის? ეხლა ნახე, წავიდეთ, ყველაზე ძლიერი მონაცემი აქ არის იუპიტერი მერწყულში. იუპიტერი მერწყულში არის რა იცი? მიუხედავად იმისა, რომ ჩემი სამი პლანეტა არის თევზებში, აი აქ იუპიტერი მერწყულის თვისებებს მანიჭებს. და ეს მერწყულის თვისებები არის ქალისთვის, რომელიც ოჯახის ქალია, არის აი როგორი გამოწვევა, იცი? გამოწვევა უმაღლესი დონის. რა გამოწვევა? ჩელენჯი, ხო? რა გამოწვევაა თუ იცი? აი გაიხსენე ის რო გახდება პრეზიდენტი თუ რა მოიცადე არგენტინის პრეზიდენტი ქალი რო გახდება. ევიტა, ხო? აი არგენტინის პრეზიდენტი როცა ხდება ეს ქალი, ხო? მას აქვს, აი ეს ვერძის მონაცემი ვენერა ვერძში აუცილებლად ეკნებოდა, იმიტომ რომ მას ჰქონდა ის ქალური დაავადებებით გარდაიცვალა, რო იცოდი. სხვათა შორის თამარ მეფეც. და ვისაც აი ეს აქვს ვენერა ვერძში აქვს თავის ქალურობასთან პრობლემა აქვს, მართალი გითხრა. თუ ეს არ გაათვითცნობიერა, აუცილებლად ექნება მას რაღაცა დაავადება ქალური რა. ოღონდ თუ გაათვითცნობიერა, მაშინ გაღმერთკაცებული თუ არის და გასულია ჩარჩოებიდან, ის უკვე თავის ვარსკვლავს თვითონ მართავს. ამ შემთხვევაში, ჩემ შემთხვევაში ეგ. ეხლა რაც შეეხება მშვილდოსანი ესენი ყველაფერი აი როგორ გითხრა, ქერუბიმი მამრიც არის, მდედრიც არის. ეხლა ქერუბიმი არ არის მხოლოდ მამრი ან მდედრი. და ქერუბიმის თვისებებით დაბადებული ადამიანი ძალიან დიდ გამოწვევებს ხო განიცდის ამ დედამიწაზე და მერე კიდე გამოწვევებს კი არა, იმხელა რაღაცეებს ატრიალებს, ანუ ძალიან დიდ ცვლილებებს, ძალიან დიდი ცვლილებები შემოაქვს დედამიწაზე. და შანსი არ არის, რომ მას ვინმე გადაუდგეს წინ რა, თუ ის სწორედ მიდის თავის მისიით თუ მიდის. თუ თავისი მისიით ვერ მიდის, მაშინ ნებისმიერი საკითხი მას რას იცავს, იცი? დაასუსტებს, მაგრამ ნახე ახლა ჩემთან რა არის საინტერესო გასაღები არის ტყუპები, კომუნიკაცია. ეს არის ქირონი არის განკურნებელი პლანეტა, კომეტა რა და ეს ქირონი ტყუპებში რომ აქვს, ხო, აუცილებელია ჩემი საუბარი საზოგადოებასთან. თუ მე ამას არ გავაკეთებ, ვერ განკურნავ ვერაფერს. ჩემი აი მაგალითად ის სიძლიერე არის ენა. ენა არის, ენით შემიძლია განკურნო ადამიანი. ახლა განკურნება მხოლოდ ფიზიკური არსებობს, სულიერი განკურნებები იმხელა საჭიროებას მოითხოვს დღევანდელ საზოგადოებაში, რომ შენ ვერ წარმოიდგენ ისეთი სიგნალი. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი ეს ქერუბიმის ეს მონაცემი ძალიან მნიშვნელოვანი. აი მე პირდაპირ გეუბნები რა. იესო ქრისტეს ბეჭედი მაზის პირდაპირ დაბადების
იმაზე რა ვარსკვლავზე და აი ეგრე როგორც აღმომავალი ვარსკვლავი ხო ცისკარი ვენუს nicht Venus sondern Morgenstern wie ein Morgenstern bin ich einfach geboren Venus ist Abendstern. Venus ist Abendstern aber Morgenstern gibt's auch Morgenstern Abendstern Morgenstern Muss Mars sein. Morgenstern ist Mars. ერთი სიტყვით აი პირდაპირ მნიშვნელობით გეუბნები რომ შენ დაქორწინებულ ხარ ქერუბიმზე რა საინტერესოა ხო მე მგონი მაყურებლისთვისაც საინტერესო იყო ახლა რაც ვილაპარაკე და ასე რომ შემოკარგებო თქვენ ვერასდროს ვერ გაიგებთ იმას რაც გასაგები უნდა იყოს წესით ყველასთვის და თუ ვერ ერთი ცუთი ჩემთვის ხო აი ეს შავი ცეთილი აი რაც იყო ფორტუნა არის მათ ხო აი ეს ხო შავი ცეთილები დიდი ხაზები ხო ეს მათო შენთან არის ეგრე ხო არა ეს არის ყველასთან ეს ჯვარი ყველასთან არის მაგრამ მაგ ხაზებზე უნდა იჯდეს also soll ich dir mal მაგ ხაზებზე უნდა იჯდეს მაგ ხაზებზე უნდა იჯდეს ლომი მერწყური ხარი და მორიელი აი ამ ხაზებს უნდა გამოჩნდეს ლომი მერწყური და ხარი ან ხო ანუ მაგ ეგ ხაზები თუ არ დააჯდა ლომს მერწყულს ხარს ან მორიელს მაშინ შენ ვერ იქნები ქერუბიმი ზოგს აქვს მარტო ლომი და მერწყული ხო გასაგებია ზოგს მარტო ხარი და მორიელი ერთი ხაზი აქვს ხო ჯვარი არ ექნება რა და აი ქრისტე რო ამბობს რომ აიღეთ თქვენი ჯვარი და იტვირთეთო ხო ეს არის ჩემი ტვირთი აი ეს მონაცემი რაზეც ნიშნავს ჯვარი და რომელ ჯვარზეც ქრისტე საუბრობდა არის აი პირდაპირ ახლა რასაც უყურებ შენ ეს არის ჩემი ჯვარი ეს არ გიგონა შენ ადვილი ჯვარი იყოს არა საერთოდ და ეს არის ლომი ხო ნიშანის და ეს არის თევზი მერწყური ხარი რო არის და ეს არის მორიელი და ეს არის ხარი ეს არის მორიელი ეს არის ხარი მაღლა არის ხარი ხო მაგრამ ერთი თუთი რატო სევით არის აქ ამ სურათზე ხო შვენა მხარე რატო არის ეს ამოატრიალე ეგრე დაჯდება ამოატრიალე ნახე მერწყული ხარი ეს ლომი ესე იგი შენ თუ ბის უმგიტრეთ არა ნახე ეს ახლა ჩვენ სივრცეში მტრიდეში ვხედავთ და ეს სივრცის გარეთ რო გაიყვანო დროისა და სივრცის გარეთ რო გაიყვანო ამას მნიშვნელობა არ აქვს რა Reihenfolge-ს არ აქვს მნიშვნელობა მიმართულებას ესე წრეზე მაგას მნიშვნელობა არ აქვს აქ მნიშვნელობა აქვს ამათ კომბინაციას ხო ესე იგი კომბინაციას აი ლომი იქნება ხო ყველა ერთ სივრცეში უნდა მოიქცეს მოიცა თაკო ეხთა ერთი კითხვა მაქვს აი ესეთი ნათლული ბარათი თუ რა ქვია ნათლული ბარათი ნატალკარტე ხო ნატალური რუკა ესეთი ნატალური რუკა ეგრე არის რომ სუსტად შედის ამაზე არა ეგრევე რა იმიტომ რომ ეს რგოლი აი აქ რაც არის ეს დაწყობილი ხო ამას ესე ვერ დააწყობ ხო და რაც არის შეცდომით იმით არ არის შეცდომით გაიხსენე ქოროსის თვალში ხო ერთ სივრცეში ჩავაწყე ყველა ასო Das ist ein Spiegelbild. Das ist Spiegelbild. Marinus, hör mal zu. Du musst diese in ein ხო, გასაგებია, ერთი ლინია არის ყველაფერი, ხო, გასაგებია, ხო, მაგრამ აი არსებობს აი ეგეთი ადამიანი, რომ სუსტად შედის ამ სისტემაში. ამ სისტემაში. არა, გეუბნები რომ ამას ვერ შეძლო, ეს ესე დალაგდა ესე ნატალურ რუკას. ბუთიში, მაგრამ მე ეს შეცდომით არის. აი ეს ხატი არის შეცდომით. ეს ხატი არ არის შეცდომით. რატო? ეს ხატი არის ერთ სივრცეში მოთავსებული. ეს ხატი ესე განლაგებული არ არის წრეზე. ბორბალზე განლაგებული არ არის ეს ხატი.
ეს ხატი არის ერთ სივრცეში, აი უყურე რა. აიღე სივრცეები, ეს რგოლები, ახლა ეს რგოლები და ერთ სივრცეში ხო, მოათავსე. გასაგები და მოუტრალე, ხო? კი არ მოატრიალო, კაცო. ერთ სივრცეში მოათავსე. Du musst da durchschauen. Die sollen alle durchgeschaut werden. Როგორც ქოროსის თვალი. Die sollen in einer Linie stehen. ხო, გასაგებია. აი, ერთი ლინიაში არიან, ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ აი, პირიქით არის. Marinus, du verstehst immer noch die und die müssen in der Mitte sein, alle. ხო, გასაგებია, მე რა ვერ გაიგე. იცი რა ვეკავიგე? რატო ეგრე არის დაწერილი ან თუ wer also warum ist es so gezeichnet, wenn es gar nicht so sein kann? Warum das so gezeichnet ist, warum das nicht so steht, dass der ratom არ არის აქ ვთქვათ ხარი და აქ ლომი, ხო? აბა რატო არ არის? ოდიში ამ დებილობის საკითხვა რა. აი რატო არ არის? მე რა გითხარი, აბა? რატო არ არის თქო? Weil es nicht sein kann aufgrund der Sternenkonstellation. არა, რატო არ არის თქო მე რა გითხარი, აბა? Was habe ich gesagt? Warum ist es nicht so? Habe ich nicht verstanden. ვერ გაიგე, ხო? მე მითხარი რომ ვერ გაიგე. ხო. Weil die Reihenfolge hier keine Rolle spielt. Warum ist die Reihenfolge dann so dargestellt? Wenn es keine Rolle spielt. Weil wir hier in 3D das brauchen. Und das hier Cherubim ist außerhalb von 3D. Sami მესამე განზომილებას განცდარია ქერუბიმი. Also კიდე ერთი კითხვა მაქვს ბუდიში. ხო. ახალიო ამ თემაზე. და აი ეგეთიც არის, აი სწორად რო არის, რომ იქ არის ლომი, აი სადაც უნდა იყოს და იქიდან მხარე არის რა ქვია ეს არის? გირცნიში. არ არის? აი ლომის მერე მაღლა უნდა იდგეს შენი აზრით არწივი, ხო? მორიელი. არა, აი უნდა 100 რამდენი გრადუსი? 180 გრადუსი უნდა მოუტრალე. მერე სწორია. ესე უნდა მოატრიალო? 180 გრადუსი. შეგიძლია მოატრიალო, რა პრობლემაა? შეგიძლია ესე დაიჭირო, აი ესე. ხო, მაგრამ ეს არ არის geige? Verstehst du, was ich meine? Wenn man das jetzt dreht, ja, dann muss ich das ja alles auch drehen. Das ist jetzt unten und das ist oben. Also das da ist unten und das ist oben. Weißt du was? აქ არა მაქვს ახლა ის სურათი, მაგრამ აქ ეს ქერუბიმი ზოგჯერ არის ფრთებით დახატული, თავი და ბოლო. ამას მნიშვნელობა არ აქვს. მაღლაც არის და დაბლაც აქვს თვალები. ანუ მე ვერ გაგაგებინე ის რომ ამ ქერუბიმისთვის ეს მე სამ განზომილებიანი სამყარო, ანუ დრო და სივრცე არ არსებობს. აი ამ სულ ერთია ქერუბიმისთვის, გესმის? ამიტომ ჩვენ ახლა ეს ნატალური რუკა დრო და სივრცეზე განვავრცეთ. სხვანაირად ვერ წავიკითხავთ. ერთ სივრცეში ვერ წავიკითხავთ, მოეფარება ყველაფერი ერთმანეთს და აღმოჩნდება ერთი სივრცე მრგვალი მარტო რა. უნი აისახება, მაგრამ თუ ამას შემოვატრიალებთ და გავშლით დრო და სივრცეზე, მაშინ ჩვენ დავინახავთ აქ ლომია, აქ არწივია, აქ ხარია, აქ მერწყულია. Also, გერმანულად გეტყვი, თორე ვერ გაიგე. არა, მე მგონი რაღაცნაირად არის შეცდომით. ყველაფერი არის შეცდომით. შენ გაჭედე ახლა. არა, ეს ხატი არის შეცდომით. ხატი არ არის შეცდომით. რატოა შეცდომით, აბა მითხარი. იმიტომ ის არის მარჯვენი, რაც უნდა იყოს მარცხენა. მარჯვენა და მარცხენა არსებობს ქერუბიმისთვის. ეს გიფთქანი მარჯვენა და მარცხენა ქერუბიმისთვის. ყველა დრო სივრცე გაერთიანებულია. ხო, მაგრამ ეს არის 2D. აი ეს ყველაფერი 2D. აი ეს ხატი არის 2D და ეს არის 2D. ეს ხატი არის უბრალოდ ხო, აბა ჩვენ უნდა ვიფიქრობთ 3D-ზე და 4D-ზე უნდა ვიფიქროთ. ამ ხატში ეხლა უყურე, ამ მერწყულის უკარო დაიხატათ ხარი, დაინახავდი? Wenn hinter diesem Mensch alle drei gemalt hätten, würdest du die sehen? არა. ვერ დაინახავდი, ხო? ამიტომ გაგიშალეს და ისე დაგიხატეს ეს ხატი. ამიტომ გეუბნებიან ამას ერთ სივრცეში დაინახე, ერთ სივრცეში დაინახე.
Verstehst du nicht? ხო, გასაგებია. Diese Cherubim sagt, du sollst alles in einem sehen. Deswegen, du würdest es gar nicht sehen, wenn hinter der Cherubim Stier oder Adler oder wenn es gut dargestellt ist, sieht man das. Wenn es gut dargestellt ist, sieht man das. Die stehen jetzt so. Du siehst doch, der Adler, Stier und Löwe, die stehen hinter den Cherubim. მერწყულის უკან დგანან. ოღონდ გამოაჩინეს, ესენი წესი დაალმა ჩანდნენ, ერთ სივრცეში უნდა იყვნენ, მაგრამ ამათმა იმიტომ გამოაჩინეს, რომ ადამიანი მიმხვდარიყო, რომ ერთ სივრცეში არიან, ნახე, ფეხები ერთი აქვთ, ხედავ? ძროხის და ხარის და ლომის ფეხები არა, ქერუბიმს აქვს მარტო ორი ფეხი. ორი ფეხის უკან აი ესენი დგანან, გესმის? და ეგ არის პირდაპირ მნიშვნელობით ერთ სივრცეში მოათავსეს ეს ოთხივე. უბრალოდ ადამიანი დგას ყველაზე წინ და ადამიანის უკან დგანან აი ეს ლომი, ხარი და არწივი. სული წმინდა. ანუ მტრედი იგივე. ხო და აი აქ ამ ნატალურ რუკაზე. ეხლა ჩვენ რო ეს დავიყვანოთ ეს აი 4-0 ხო არის აქ ჯვარზე დახატული. Die Null hier. Siehst du? Wenn du in alles in einem tust. Ai Christi ამბობს ხოლმე რა. შიგნიდან გარეთ, გარედან შიგნით, მაღლიდან დაბლა, დაბლიდან მაღლა თუ გააერთიანეო. Ha? Wie macht kein Unterschied, verstehe ich. გააერთიანეო. მაშინ მიხვდები რას ნიშნავს, რას ვლაპარაკობო. გესმის? ანუ ეს უნდა გააერთიანდეს ხოლმე. ერთ ნულში უნდა მოექცეს და ერთ ნულში ერთ სივრცეში რომ მოექცევა გასწრივ დადგება ერთმანეთის პირისპირ დადგება ერთმანით და არა გახშლილზე. მაშინ ეს ხათი არ არის სწორი. იმიტომ გაშლილია რა, გაშლილია. ეს ხათი გაშალეს იმიტომ რომ ეხლა სხვანაირად როგორ დაგიხატონ ერთი სივრცე. როგორ არა? აი შენ გახსოვს ეს სურათი რო გაჩვენე დღეს? აი ეგრე ვერ დაინახავდნენ მარინოს ძნელია ჩვეულებრივია თვალით ვახატო. ყველაფერი ძნელია და ამაზე უნდა იყოს. ამიტომ ზოგჯერ ხატავენ მხოლოდ ადამიანის სახეს და გარშემო ფრთებს, თავს, გამოყოფილ თავს ესე. ამიტომ ხატავენ ეგრე ქერუბიმს. ერთ სივრცეშია გაერთიანებული ყველა ის თვისებები. მაგრამ ეს ახლა უბრალოდ დაგიხატეს, იმიტომ რომ ახლა სხვანაირად ვერ დახატავს ხელი ამას, ვერ დაგანახავს. Das hat was mit dem Spiegelbild zu tun. Spiegelbild. Ei, sag es unter. Das kann auch sein, aber wirklich mit Spiegelbild. Ei, ეხლა შენ ხედავდი ესე, ხო? მაგრამ აი, sag es unter ხედავ. მე ისტორია. აი, შენი ხათი ისტორია, შენი რა ქვია, ნატალური ხათა ისტორია. თუ ხედავ არა, ნაირად, მაშინ ეს არწივი და მერწყული ნახე, მერწყული და არწივი ესე დგას. აქ კიდე პირისპირ დგას. მაშინ აქ უნდა იყოს მერწყული. აქ უნდა იყოს. ყველაფერი პერსპექტივიდან არის. პერსპექტივაა მნიშვნელოვანი. ჩვენ უნდა გავიგოთ ერთი რამ რა, გააერთიანდეს. ორს თუ ერთად გადააქცევო ქრისტე ამბობს. თუ შიგნიდან გარეთ, გარედან შიგნით, ზემოდან ქვემოთ, ქვემოდან ზემოთ გააერთიანებო ყველაფერს მიხვდები მაშინ. და თუ ვერ მიხვდები, მაშინ ვერ მიხვდები. ამიტომ მეგობრებო, როდესაც თქვენ ფიქრობთ რომ მე რამეებს ისეთ ვიძახი რომ გაურკვეველია, მაშინ აუცილებლად უნდა დაფიქრდეთ, რას ვერ იგებთ, რომ გაიგოთ, თორე ეხა მე არ მიგუშთ რომ ვერ იგებთ. მე არ მიგუშთ ის რომ თქვენ ქერუბიმი და სერაფიმის მონაცემები არ გაქვთ და თუ არ გაქვთ, მე ვცდილობ რომ გაგაგებინოთ. ეს არის ჩემი დავალება და თუ არ გესმით, კინო მეჩხუბებით უბრალოდ ეცადეთ რომ გაიგოთ რას ვლაპარაკობ რა. ეხლა დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე.